გამარჯობა. მე ვარ თეონა, ოკუპაციური თერაპევტი. ამ ვიდეოში გაგიზიარებთ რამდენიმე რჩევას, თუ როგორ უნდა ვასწავლოთ ბავშვ ჩაცმა. ჩაცმა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საქმიანობაა ყოველდღიურ ცხოვრებაში და სასურველია მისი სწავლების წახალისება, რაც ხელს შეუწყოს ბავშვის დამოუკიდებლობას. ამისთვის უნდა გავეთვალისწინოთ რამდენიმე რეკომენდაცია. თუ ბავშვს აქვს ბალანსისა და კოორდინაციის სირთულეები, ასწავლეთ ჩაცმა დამჯდარ მდგომარეობაში. სწავლება დაიწყეთ გახდით, რადგან ის ჩაცმაზე მარტივია. ამ დროს შესაძლოა რომ ორივე ისხდეთ ან იტკეთ. ყოველთვის გამოიყენეთ ერთი და იგივე თანმიმდევრობა. მაგალითად, დაიწყეთ მაისურის თავზე ჩამოწმით. შემდეგ კი გადადეთ სახელოებში ხელების გაყრაზე. შემდეგ სთხოვეთ თავად ჩამოიწიოს ტანზე დარჩენილი ნაწილი. ეს მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ბავშვმა ისწავლოს მოქმედებების დამოუკიდებლობა დასრულება, რაც ხელს შეუწყობს, რომ თავი იგრძნოს უფრო მეტად წარმატებულად. ასწავლოთ ტანსაცმლის წინა და უკანა მხარის გარჩევა მასზე არსებული იარლიყის საშუალებით. თუ ეს მაინც უჭირს, დაუდეთ ტანსაცმელი მის წინ ისე, რომ მარტივად შეძლოს მისი გარჩევა. იმისათვის, რომ ბავშვმა უკეთ აღიქვას თითოეული მოქმედება, გამოიყენეთ სარკე და ამ დროს გაუხმოვანეთ თითოეული ნაბიჯი. მაგალითად, გაუყარე მარჯვენა ხელი, გაუყარე მარცხენა ხელი, ჩამოიწიე მაისური ტანზე და ასე შემდეგ. პროცესში ასევე გამოიყენეთ თოჯინა და შესთავაზეთ ბავშვს ჩააცვას ტანსაცმელი. ასევე საშუალება მიეცით, რომ ჩაიცვას თავის დაძმასთან ერთად, რადგან ისინი შესაძლოა იყვნენ კარგი მაგალითი ბავშვისათვის. შესაკრავების შეკრესა და გახსნის სწავლების დროს ყოველთვის დაიწყეთ დიდი ზომის შესაკრავებით და შემდეგ გადადეთ შედარებით მცირე ზომისაზე. მცდელობის მიუხედავად, თუ ბავშვს გაუჭირდება შესაკრავებით მანიპულირება, გამოიყენეთ შესაკრავები ფხვიწზე ან რეზინიანი კაბა და შარვალი. მადლობა ყურადღებისთვის.